ხელშეკრულება უნდა გაფორმდეს. საერთო ჯამში დავალიანება შეადგენს 10000 ლარს, მაგრამ ჩვენ ვითვალისწინებთ რა მათ მდგომარეობას. მოვილაპარაკეთ ესე რომ მოხდებოდა ამ ხელშეკრულების დადება, დავალიანების აღიარება და 2000 ლარის გადახდა, რის შემდეგაც მათ აღუდგებოდათ ელექტრონიკის მიწოდება, მაგრამ ამჟამად მათ გადაიხადეს მხოლოდ 700 ლარი, 1300 ლარი ის პირობა, რაც მოვილაპარაკებისამ ჩვენ გუთხარით ეს არ არის გადახდილი და ამ 1300 ლარის გადახდის შემდეგ დამატებით ამ ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ მათ დავალიანების აღიარების შემდეგ მათ აღუდგებოდათ ელექტრონიკის მიწოდება.